თუ ჩვენ მოგცემ თქმებს, თქვენ იზრუნეთ, რომ თქვენ საინტერესო გახდეთ უფრო და მარტო არ იდგეთ სცენაზე. პირდებით. ველოდებით. მადლობთ. ამ პროექტმა მომცა საშუალება, რომ მეკეთებინა ის, რაც ძალიან მიყვარს. მომცა მეტი სტიმული და საკუთარი თავის ღწმენა. რადგან აქამდე მოვედი, ეს იგი რაღაც შემიძლია. სწორედ დღევანდელ დღეზეა დამოკიდებული ჩემი მომავალი. ის ვამბობ. როგორი გამოგივიდათ? Тамар, Тамар. ძალიან უღელავ. მინდა რომ ეს თქვენ მითხრათ როგორი გამომივიდა. Уй, მე ჩვენ ძალიან მიყვარხართ, ბატონო Тамар. ძალიან კარგად გამოვიდა ყველაფერი, ვანიკოსაც. ძალიან გულში ხარც უყელა. ძალიან კარგი. მოდი ახლა ჟიურის მკითხოთ. ხოდა მე შეფასება საქმეს ძალიან მთხო, იმიტომ რომ ძალიან კარგად მახსოვს გეგას მინდა პირველი კითხვა დაუსვა. კასტინგის დროს Тамар სურჩიე რომ მოცეკვავეთთან ერთად ეცეკვა, ისევე როგორც ფილმებში ხდება. რა სიტყვი, როგორი შედეგია? ზუსტად ეგ შედეგი გამოიღო, ეხლა ბავშვობა და ღია კინოები გამოხსენდა. ძალიან კარგი იყო სანახაობრივად, უკვე იყო სულყოფილი ხმაც შესაბამისად კარგი იყო. თანხლები მუსიკა. ხაი, ნასიამოვნები დავრჩი მე პირადად. ძალიან კარგი. მაია, რა გეტყვი. მე თქვენ არ მომეწონეთ. მე თქვენ შემიყვარდი. შემიყვარდი. მაია მაიცი საჭესტიკულაცია მე მეუხთე ძალიან. და ეხა ნიკას თხოვოთ რას იყვის. ნიკა იყო მომდევნო. ერთი ინდური პროფილი გვექნება.
ეს ერთი ძალიან ლამაზი ნომერი იყო, ლამაზები ხართ ძალიან. მე მეორეც ერთი მე არ ვიცი პროფესიონალურად სწორი ვარ თუ არ ვარ სწორი და მე არ ვიცი რამდენად სწორი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ ამ ცეკვაში და განსაკუთრებით თამარის შესრულებაში ისეთი დიდი სიყვარული და პატივისცემა იმ უზარმაზარი კულტურის მიმართ, როგორიც არის ინდური ხელოვნება და ინდური ცეკვა, რომ ეს ჩემთვის ძალიან დიდ პატივისცემას იმსახურებს და ესეთი მოპყრობა და ესეთი დამოკიდებულება ყოველთვის მგონია გარკვეულწილად გამარჯვების ძალიან დიდი საწინდარი. მე გულით და სულით გისურვებთ, რომ თქვენ იყოთ გამარჯვებული და ბოლომდე იმსახუროთ თქვენთვის საყვარელ საქმეს. კი შეგახსენებთ, რომ თუ მოგეწონა თამარ კურდღელიას გამოსვლა, თუ ფსურთის ფინალში იხილოთ, აუცილებლად მოიმარჯოთ. მობილური ტელეფონები დაუბრეკეთ და დაუმესიჯეთ ჯეოსერის და ლაილაის აბონენტებმა ნომერზე